არჩევნებამდე 17 დღე რჩება საარჩევნო უბნები კენჭისყრის დღისთვის ემზადებიან. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე ამომრჩეველს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ამის შესახებ საარჩევნო უბანს უნდა აცნობოს, რის შემდეგაც მას საშუალება ექნება არჩევნებში მონაწილეობა გადასატანი ყუთის საშუალებით მიიღოს. გურჯაანის მეხუთე უბანზე 1029 ამომრჩეველია რეგისტრირებული, ყველა მათგან სარეგისტრაციო ბარათი უკვე დაურიგდა. მეხუთე საარჩევნო უბანზე გვყავს 1029 ამომრჩეველი. ამჟამად გადასატანი საარჩევნო ყუთის სიებთან დაკავშირებით, ანუ შემოდის განცხადებები და ძირითადად აი ამ ეტაპზე აი ესენი გვაქვს. გადასატანი ყუთი ძირითადად მიგვაქვს იმ ამომრჩევლებთან, რომელთაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, თავშოთ აქვს შეზღუდული მოძრაობა, ან ჩაწოლილები არიან და არ შეუძლიათ რომ მოვიდნენ. ამ შემთხვევაში ისინი თავშოთ ან ოჯახის წევრი, ან მეზობელი, ან რომელიმე ახლობელი ამას გვატყობინებენ ან სატელეფონოზე არის საშუალებით, ან კიდევ განცხადება შემოაქვს და ამას ჩვენ ვარეგისტრირებთ და უკვე მერე არჩევნების დღეს მიდიან კომისიის წევრები და აი ეს ამომრჩევლები ისე აძლევენ ხმას.